მაშ ასე რატი ეხლა ჩვენ ვთამაშობთ დახატე ფილმი, ასეთი თამაშია. კინოობანა ხო გითამაშია? უსიტყვოდ რო უნდა ახსნა რაღაცეები. აქაც იგივეა, უსიტყვოდ უნდა ახსნა, ოღონდ უნდა დახატო. გინდა სათაური, გინდა ნებისმიერი რამ, რაც მიგვახვედრებს ფილმის შინაარსთან. შინაარსთან. ან სახელთან, ან სათაურთან. მე მგონი მზად ვარ და მაინც სტუმარს პატივს გცემ და მე დავიწყებ პირველი. მომზად. ვანიკო, რო იცოდე ისე მე თითქმის ისე ვხატავ როგორც მღერი. ხო. რო იცოდე. მეც ხო. კარგი. ხო, და მთავარი დამავიწყდე. ისევ შენ დეილო ხართ გუნდში და მე და ნიკო. ეხლა მე ვუხსნი ნიკოს. წავიდა ხო? ოჰო. მაინც მე უნდა გამოვიცნო ეს. ადამიანის თავი, პირი, თვალი, კუნინძა. მუმია. მართლა? ვა! ბიჭო, რა კაი ხარ? ამით დამთავრდა ჩვენი გამოცნობები, ეს იყო ერთ-ერთი. აუ, ძალიან აზარტული თამაშია. ავშალო ესე იგი. კაი. ავშალო. ერთი ცალი. არ მოეწონა რა. ა მე არ აჰა, აჰა. ვინ არის? ვინ იწვევს? ვანიკო. მე ვარ ეგრევე. გუნდის. ნა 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 ნა. აი პორნო. აა ო. მე ვარ ერთი ეს ესე და ესა ო ო ო კი, ნახატია ხო, აბა? ეს აა აა უნგრეთში მოიცა მოიცა ქართულია თუ ქართულია თუ უცხოური? აი აა ეს შენ უნდა კითხო ეგ. აჰა ფელომი. აბა რა აბა რა ნუ პაკაცის ვამბობდი, მაგრამ მე იცი ვის მაგონეს? მე ვარ ერთი ცი და იქ რო ის იყო. ჩემი აზრით სიმბა დავხატე. არა. ყვაყი არის. რო გავს. ჩემი შემდეგი მაინც არ დაინახო. კომპოზიცია. ჩემი შემდეგი შედევრები. აბა მიდი ილო. არა არა მე ვერ ეროდები რატის ნახატს. აუ, ამ ეს როგორ უნდა დავხატო? არა, არ ჩაბრუნო. არ ჩაბრუნო. ერთის გამოსვლებს არ ვარ. ერთი ხელის მოსმით, ილო, ერთი ხელის მოსმით, ილო. სამქულიანია, ილო, ერთი ხელის მოსმით. აჰა. რას ხატავს ბიჭო? აუ! აა აუ! არა? არა, ვაიმე, არა, სხვაგან წავიდა, თუ რაში ეს? ვაიმე. ეს ტიპი დახატა. ჯერჯერობით ტიპია. ტიპური მეგონა მანამდე. ვიღაცა მის ჰარი პოტერივით რაღაცა? ე ე. ვა. რეტო? ვა პელე. ანუ პირდაპირ სახელი დაგეწერა. ცოტა შავი ლაქები ჭირდება. ვა პელე. უწინართავს. ხო, მაგრამ ეგეთი რაღაცები არ დავხატე, რა გინდა? ის ეუბნება ვა პელე, კომიქსის ჟანრში არ შეიძლება. აუ, მარველია, ჩვენი მარველი. გითვლით ძმაო, მოსულ. კომიქსების ჟანრია, რა გინდა? ჰა, ჰ, what is good for? რამ სიგზეა? Nothing. კაია, რამ აუ, სიგზეა? ამას შანსი არ არის. მოგვიწევს, მოგვიწევს. ისინი ჩამოვიდნენ მთიდან? არა, რამ სიგზეა? ისინი მომივიდათ. რამ ახლოებით. რამ სიგზეზე კაი, აი ესე უნდა აგიხსნა. აბა. ხო. დავიგე ეგ. აჰა. აა, ვიცი. ვიცი. აჰა. აი იცი რა. ის მივხვდი. ქართული არ არის. არა. არ არის? აუ, როგორ დაგიხატა? მ. ხო, ეს გავიგე. ეს ყვავილი ის რა ყვავილი ბიჭო? არა. არა, ის დაუსვი ზედ გუგული დაუსვი. დაუსვი. აა ჭიკჭიკე გუგული თუ არა. გუგულიც რა? არა, ანუ აი ეს ძალიან ცუდია. ანუ იქ მაგრა გუგულის მხრეს გადა და ეს გამოვიცადეთ მთავარმა ბიჭებმა. ამან გამო. შენ კარგად დახატე, მადლობა, ორი ქულა შენ, ორიც ჩვენ, ასე რომ ჩვენ არაფერი არ გეხატებათ. შენ ჯერია. ჩემი ჯერია. მე არ ვიხედები, არ ვიხედები. ერთი ხელით ვიღებ ფურცელს, ერთი ხელით ვიღებ მარკერს. მარკერს და მიჭირავს გახსნილი. всё, დაიწყო. აბა! ჰანარანანანანა აჰა, აჰა. ჩვენ არ უნდა ვთქვათ, ხო? თუ გამოვიცადეთ. აა, ეს არა ბიჭო. მიდი, დრო გადის, დრო გადის. ამას პირიქით, ხო, იყოს ესა. არა, ნანა აჰა, ნანა ნანა ნანა. აბა, აბა. ფუ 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 ფუ. აუ ნიკ, აი მო. გადმოიწიე ცოტა უკან. სასროლი მანძილი. ფუა! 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 აუ მე ვიცი რა. ფუა! უკანასკნელი. ჩა! არა. არა, ჩა. აბა რა! 7-ივე ესროლა! 7-ივე და ვერც ერთი ვერ გააკეთა. იცი, გავიდა, მე მგონი მატრიცა და ის ნეო გადაწოლილი უკვე. მეც ეგ მიხვდი, მეც ეგ მეგონა, მაგრამ ციფრები რო დაეწყე. ციფრები ხო, ხო. აბა, არ ვიცი რა რანაირად გავაკეთო, ხო? წავიდა? დრო წავიდა, დრო. თუ გინდათ რა ფილმია გვითხარი და გიკარნახებთ, კარგად გამოგვდის თუ არა. ზღვაში ხდება ვიღაც თავს იკლავს. რას აკეთებ? ქართულ და ფილმები. ვიღაცას აქვს დიდი ქართულია ილო? ხო. ვაიმე რას ხატავს? აუ მე ვიცი. მართლა მიხვდი? ხო. ეგ არის რო? ალბათ. არა. ქვა. აჰა. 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 ლა ლა ლა. ა ა აჰა. შენ აა. ა ქართულია რაღაც. აა მე ვიცი რაც არის. ხო. აი, ოკეი, ეს ნეტა მე შემხვედრო და ეგა. ვერაფრით ვერ ვერც მე ვერ მივხვდი რა არის. აი წარმოდგენა არა მაქვს რა დახატა. თიშაბელა! შერეკილები! შერეკილები. ხო, დაფრინავენ! ან ერთმა მე მეკონა. აი გეხვეწი ხო და ან ერთმა რა დახატა, ან მეორემ რანაირად გამოიცნო რა შერეკილები. აბა? აბა? აუ. აბა ვანიკო? ხო, მშვიდობა გაქვს ბიჭო. იყურებ ვანიკო. იყურებ ვანიკო, დრო წავიდა? წავიდა დრო. მიდის დრო. გავიდა დრო. აბა. ყველაფერს კარგად ხედავ ვანიკო? ეს არის! გამოის! ვაიმე. ვიღაც მიდის ნიგოლი ეს სტილი. ჯოხით. მიყვება. კაცია ესეც, კაცია ესეც. აა, დონ კიხოტი და სანჩო პანსა არ არიან. ეს რაღაცა გამომიმაპატიეთ. შენ წავა კარგად ხატავ. ხო, ეგ არის. თოფია ვითომ? ეგ არის. ჯარში მიდიან ვიღაცეები. ბიჭი აქა ვიღაცა და კიდე? სიტყვით გვთქვი, ეგრე უფრო ადვილად. მე ბებია ელიკო და ილარიონი? ხო. მე ბებია ელიკო და ილარიონი? ხო. აა ეს ბებია დახატე? არა, ბაბუა. აბა, როგორ არა, ამ ხაზი მინდა გავ რა კარგად დახატე, ნახეთ. კი, მართლა ხასიათია თუ ეგრე თუ შეიძლება ორი რაღაცით. აი ეხლა შენ დახატ, იმიტომ შენ უფრო კარგად. აუ ვანიკო, შენ უნდა ხატო დედას გეფიცები. და აი ხო არის ხოლმე კიდე Facebook-ზე რომ ვიღაცა ძალიან უნიჭო ლექსს რო დაწერს, აი სიდებილეს რო დაწერს, უნდა წერო. ვიღაცები რო ეუბნებიან, აი ნახატზეც არის კიდე დახატავს რაღაცას ის. შენ უნდა შენ უნდა ხატო რა. დაწერე ლექსი. უნდა ხატო, უბრალოდ არავის არ მოეწონება, მაგრამ ხატე მაინც რა. კი, დაახლოებით და რატი გვიხატავს? მოდი ეს ყველამ გამოვიცნოთ. კი ბატონო. ხელი ავიწიოთ ვინ ხო, ჩვენ შეგვეთვლება. ხელი ავიწიოთ და მერე ვთქვათ ვერსია, ხო? ხო. არ წამოვიყვიროთ ეგრევე, მე მგონი. ვახ, რა მაგრა ხატავს ბიჭო, ხო, რაღაცა სივრცეებს და რაღაცა კიდე კი. ტიპის თავი დახატა ვიღაცის. დონალდ დაკი ხო არ არის? ან კი, დონალდ დაკი აღარ მახსოვს პროსტა. იცი ვის მაგ ეს კაშმარ გამოცი აზრო. ბიჭო, არა, არა. დახატა. ნახე როგორ ხატავს. აუ, აუ, კლინტ ისტვუდს გავს რაღაცით. ეს თავის ქალაა? რა? არა, არა, კოვბოია ვიღაცა რა მულტფილმი შენ ე ბიჭო, ე ბიჭო. აა, ნიღაბი! ეს დახატა მე მგონი. ეს რჩება. ბიჭო! ეს ნახატი რჩება. ეგ დავიტოვოთ რა მაგარი დახატა. გამიტყდა რომ ვერ მი ბიჭო! აია. მოკლედ რა ეს.